კამერა კარგია რო ყავათ. აბა, ავალე. ვალე გოკრე. ეი, გუშინ ფეხბურთს რო თამაშობ. ხო. აუ, მაშინ იარაღში რო გავიდა არ მოსულა ის. აღარ დაბრუნებულა. ტუალეტში რო გავიდა. აბა იცი ნახო და ხო დააგდე. ომისმენთ ხარ რა. აი ეგრე აღარ შეიძლება უკვე, ეგრე ყველას მოკლავს ცალ-ცალკე. აი ხა მე გავალ რა, მოკლედ. ეგ უნდა მოძებნო თუ ეჭვები. კაი. აი მე გავალ რა. აი მიდი კაი ვალე ესაც გავუვალე. აი შკოლელი თუ არა ვიპოვო? რა ვიცი, ვიცი აბა ბუჩქებში ხო არა. არ არის? ხო მეც ახ ბიჭო, კაი, ცოტა ნელა ჯორებს აშვები. აუ, ბლიად. მაგას თუ არ. აა, ამისი. ბიჭო, ნიკოლას იყოს წავიდა. ეგ უნდა მეთქვა მეც. ო სად არიან? ერთ საათია უკვე არა. მაიცა გადაგიხუია. დაიცა რა ხელზეც რა ცოტა. და ეს დამადე. გადახვევა არ მინდა არაფრის. აუ, ბიჭო. არ მინდა. ჩემი კაი. ბინტიც არა აქვს. სე. ონი რა უქნათ. აა, ფეხს ვერ ავდგავ რა წესიერად რა არის. მაშინ მე და დავითი წავალ. მომისმინე, რა შენ და დავით წახვალ ძმა დაიცა ცოტა კაი ფეხი მომირჩეს. მომირჩეს ხო? გივი ცოტა მომირჩეს რა ფეხი და წავიდეთ მე რა. აუ ბიჭო, რა მაგრამ კაცი. რამდენი ხართ? არ ვიცი, დრო დავიდა გვანებეთ. ეს ერთი ლაპარაკი. ბიჭო მომისმინე, ეს ფეხი ისეთ აღარ ამტკივა. ხო ხედი? ხელი რა ვიცი ცოტათი, მაგრამ არა უშავ რა, ეგ არაფერი არა, მომისმინე. უარ წავიდეთ. წამო. დაიცა ეხა გეგმა შემიუშავოთ ცოტა. ნახე, მოკლედ. სამივესად არ წავიდეთ არ დაგვიჭიროს ჩვენს. ცოტა გავუშალოთ. კაი, დავით, შენ წახვალ. ჯერ ერთი მივუყავთ და დავით ჩქარია, ჩვენზე ჩქარია, ხარტია, პატარა ბავშვია, ჩქარია. უკან გავყავ ჩვენ. მივიდეს მოკლედ და თუ რაღაცა ადვილად გაიქცევა. მართალია რა. ნიკო მოკლეს. დავით ძალიან ხო, ეგ უნდა მეთქვა, ძალიან გვიანი. უნდა წავიდეთ. წამ მოძებნოთ. წამო აბა. იმას იწყებს გონი. წამო გავიქცეთ, მალე, მალე, მალე. ე თოფ თოფ თოფ. აი, აი. ე რევოლვერი. ტყუებ დევს ნახე. ხო, დევს. აუ გაჩერდილია ხო დევს დევს. დევს, კაი, წავიდეთ. რა ხდება? რა ბიჭო. ეს ვინ არის? გავიგო. ვაიმე ეს ნარასობს ახი აქ ოლერი. ვა. შენ კარგად ხარ? Джинсы воды набрали и прилипли. Мне кажется, мы крепко влипли. Мне кажется, потухло солнце. Прости.